Tagamushobis bolos Nino Kasradze Nani Bregvadze da Nikoloz Rajoli akhali kino proyektistvis ertiandebian Ana asakvia moklemetrazhian mkhadrol films romelsats akhalgazrda rejissori Margo Zubashvili igebs proyekts Eronuli kinotsentri afinansebs nakhot Natika Berzolis reportaje gadasakebi moednidan. Nani Bregvadze solo concerti Nikoloz Rajoli sta simfoniuri orkestris tanxlebit Rustavelis teatris scenaze specialdurat akhali kinoproyektistvis imarteba. Esi shemtkhova rotsa aplodismentebs dadgma ar sjirdeba. Simgharis dasasruli ki mkhovot filmis dasatsqisia. Akhalgazrda rejissoris Margo Zubashvilis moklemetrazhian filmshi ambis tkhroba soret akhedan iqveba. Damitamqis khotashoris zalyan nadulat imitom rom davigero me unda vimghero da aruna vitamasho kholot eses chemi sakme es aris da didi siamavnebit filmi iqveba chemi simgherit chventvis rogorc musikis kvarindeli dgia mishnelovani asative mishnelovania kartuli kinos momavali da gonia rom chveni patara tsvili dges shegvaqs rom kidev erti ნიჭიერი განსაკუთრებული და შემდგომში ძალიან წარმატებული რეჟისორი ამოწყინდეს. ანა ასე ხქვია მოკლემეტრაჟიან მხატვრულ ფილმს, რომელშიც მოქმედება თბილისში ვითარდება და მთავარი პერსონაჟის ანას ცხოვრების ორ დღეზე მოგვითხრობს. ორი დღე, რომელიც მის განვლილ და მომავალ ცხოვრებას რადიკალურად ცვლის, გადაცაღებ მოედანზე შემოქმედების ჯგუფთან ერთად მთავარი როლის შემსრულებელმა ნინო კასრაძემ უნდა გააცოცხლოს. ეს არის საბედისწორო ორი დღე. Да საბედისწერო მოვლენები ადამიანის ცხოვრებაში და მისი ცხოვრება რადიკალურად იცვლება მისთვის სრულად მოულოდნელად და მე ჩემთვის ეს არის კიდე იმაზე როგორ რამდენი რამე მოქმედებს ჩვენზე და ირიბად შემდეგ როგორ შედეგებს იწვევს ანა კინოპროექტი რომელიც ეროვნული კინოცენტრის დაფინანსებით ხორციელდება მარგო ზუბაშვილისთვის მესამე ნამუშევარია ახალგაზრდა რეჟისორს უკვე გადაღებული აქვს ფილმები დინოზავრი და ოლიმპია რომლებსაც წარმატებული საფესტივალო ცხოვრება ჰქონდათ ჩემი ასე ვთქვა სტუდენტური ნამუშევრების მეორე ეს არის პირველი ესეთ დიდი პროექტი მთელი ფილმის მოქმედება ვითარდება ორ დღე ღამეში და ფილმი არის იმაზე რომ ეს ჩვენ მთავარი გმირი რაღაც სერიოზულ დარტყმებს იღებს. პირველი გადასაღები დღე ვარსკვლავების მონაწილეობით რუსთაველის თეატრში წარმატებით დასრულდა, თუმცა ანას ცხოვრება ნუმერატორის და კამერების წინ კიდევ რამდენიმე კვირა გაგრძელდება. ფილმის პრემიერა კი მომავალ წელს არის დაგეგმილი.